მოგესალმებით. მცირე განმარტება მინდა გავაკეთო საქართველოს მოსახლეობისთვის. Რამოდენმე დღის წინ ერთ-ერთი ტელეკომპანიის მიერ ესეთი ბობოქარი გადმოცემით გაკეთდა განცხადება, თითქოს სახელმწიფო აპირებს აკრძალოს გარკვეული ტიპის ავტომობილები და პრობლემები შეუქმნა ჩვენ მოსახლეობას. Საუბარი იყო ევრო 5-ის ტიპის რეგულაციებზე ავტომობილებისთვის, რომელიც ავტომატურად აკრძალავდა ქვეყანაში გარკვეული წლოვანების ავტომობილების იმპორტს. Მინდა დავარწმუნო ჩვენ მოსახლეობა, რომ ეს არის სრული სიცრუე და საუბარია მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ ქვეყანაში ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციის პარალელურად მიმდინარეობს გარკვეული კვლევები და ანალიზი, რომელიც დაკავშირებულია ამ ზოგადად საქართველოში გადაადგილების გაუმჯობესებასთან და ჰაერის ხარისხის მონიტორინგთან და დაბინძურების პრევენციასთან. ამისთვის ჩვენ არაერთი ნაბიჯი გადავდგით, მათ შორის საწვავის კონტროლის კუთხით და დღესდღეობით უკვე საქართველოში ევრო 5 სტანდარტის ბენზინი გამოიყენება და მომავალი წლიდან უკვე დიზელიც ევრო 5 სტანდარტის იქნება, ხოლო რაც შეეხება ასე ვთქვათ, გარკვეული ტვირთის დაწესება ჩვენი მოსახლეობისთვის, ეს არამც და არამც არ იგეგმება მით უმეტეს ამ ეტაპზე და შეგახსენებთ იმას, რომ ნებისმიერი რეფორმა, რომელიც ქართული ოცნების ფარგლებში გატარდა, ყოველთვის მიზნად ისახავდა მათ შორის გარკვეული შეღავათებისა და სუბსიდირების ან დახმარების პროგრამების ამოქმედებას. შეგახსენებთ ტაქსების რეფორმას, რომელსაც ერთი ვაივიში იყო ატეხილი, მაგრამ შემდეგ ძალიან წყნარად, მშვიდად და აბსოლუტურად უმტკივნეულოდ გატარდა. შეგახსენებთ სატრანსპორტო ფასების ინტეგრირების საკითხს, რომელიც თბილისში სულ ახლახანს დასრულდა და აღმოჩნდა, რომ არათუ გაძვირდა, არამედ ფასები ინტეგრირდა და რიგში უმეტეს შემთხვევაში სუბსიდირების ნაწილი გაიზარდა. შესაბამისად, მინდა დაგარწმუნოთ, რომ ნებისმიერი რეფორმა, რომელიც გატარდება, იქნება ორიენტირებული პირველ რიგში ადგილობრივი სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებაზე და კიდევ ერთხელ ჩვენ ტელევიზიებს მოუწოდებ, რომ ან გაერკვენ, ან გადაამოწმონ ინფორმაცია და მუდმივად სტრესში ნუ ამყოფებენ ჩვენ მოსახლეობას. დაანებეთ, ასე ვთქვათ, ყველა საკითხის გაშავებას თავი. დიდი მადლობა.